Modit შევაჯამოთ გადაცემა და აი ეს მესიჯები, რომელიც თქვენ გინდათ რომ გააჟღეროთ. დავიწყოთ თქვენგან. Ახალგაზრდებს შორის არის გაუცხოვება და სოციალურ ფენებს, რაღაც ეკონომიკური სტატუსის ან გონებრივი შესაძლებლობების მიხედვით ყოფენ ადამიანები, რაღაც იყოფიან იერარქიულ საფეხურებად და ამიტომ მინდა ყველა ჩემს თანატოლს მოუწოდო და ვთხოვო, რომ იქნებ ჩვენ შევძლოთ და ჩვენ შორის არსებული დისტანცია მაქსიმალურად შევამციროთ და თითოეულმა მოვექცეთ სხვას ისე, როგორც თავად გვინდა, რომ მოგვექცნე. მე პირადად ვარ სოხუმის სახელმწიფო უნივერსიტეტის სტუდენტი და ჩემთვის ყველაზე დიდი ტკივილი სწორედ საქართველო არის, რომელსაც დღეს ვუყურებ, იმავთ უხლართებს, რომლებიც ამ ოკუპაციის შედეგად არის გავლებული და იცოდეთ მინდა ყველამ, რომ საქართველო ერთიანი არის და აფხაზეთი და სამაჩაბლო ჩვენი ქვეყნის შემადგენელი ნაწილია და იქნება ესე მუდა. სხვათა შორის ერთი რამე მინდა გითხრათ. Მე ჩემთვის დამოუკიდებლად დავირქვი მშვიდობის დესპანი და პირობა მივეცი ჩემ თავს, როგორც კი ჩავალ ზუგდიდში. Მე არ წამოვალ ისე, რომ ენგურის ხიდთან არ მივიდე და ამას ყოველთვის ვაფიქსირებ ხოლმე, კადრებს ვიღებ. Ძალიან მინდა, რომ ჩავიდე და ჩავეხუტო, აი მოვეფერო ყველას იმათ, ვინც ენგურს გაღმა და ძალიან მიხარია, რომ ეს თემა გაწუხებს და დიდ პატივს გცემ. Ну, მე მოუწოდებ ახალგაზრდებს, რომ პირველ რიგში აბიტურიენტებს, ვინც წელს უნდა ჩააბარონ, რომ არავინ არ მიქონიოს გავლენა მათ მომავალ პროფესიაზე, მისდიონ თავის მიზნებს, თავის ოცნებებს და ყოველთვის და ყველგან მოახდინონ თავის რეალიზაცია ცხოვრებაში. Მე მიმართავ ჩემს თანატოლებს, სტუდენტებს და თუნდაც უფრო პატარებს, რომ განსაკუთრებით, ანუ თავიანთი აზრები გაითვალისწინონ, უნდა იკითხონ რჩევები თუნდაც მშობლებისგან და სხვა საზოგადოებისგან, თუმცა მაინც პირველ ადგილას თავიანთი აზრი დააყენონ, თუნდაც პროფესიის გადაწყვეტის დროსაც, რადგან ხშირად ხდება ჩარევა მშობლების, ბებიების და ასე შემდეგ და ეს ყველაზე ცუდია, რადგან როცა ანუ არ მოსწონთ თვითონ, შემდგომ ეს არაპროფესიონალიზმზეც მიგვითითებს, ამიტომ მნიშვნელოვანია, რომ ყველამ თავისი აზრი გაითვალისწინოს, მოისმინოს ხვებისაც, თუმცა გადაწყვიტოს თავად და იყვნენ აქტიურები და მაქსიმალურად ეცადონ, რომ ყველა შესაძლებლობა თავიანთ სასიკეთოდ გამოიყენონ. ჩემი შეტყობინება მხოლოდ ახალგაზრდებს არ მიემართება, რადგან დღევანდელ საქართველოში ისევ არის შემორჩენილი მენტალიტეტი, რომლის გამოც ახალგაზრდები და თუნდაც უკვე ზრდასრული ადამიანებიც იჩაგრებიან. საზოგადოების დიდი ნაწილი ასრულებს, რომ ადამიანი არის დამოუკიდებელი ინდივიდი. აქედან გამომდინარე იზღუდება ადამიანების უფლებები. ჩემი შეტყობინება თხოვნა, თუნდაც მოთხოვნა იქნება ის, რომ ყველამ გაითვალისწინოს სხვის სიპირადე აზრი და ჰქონდეთ მიმღებლობა იმისა, რომ შეიძლება სხვას ჰქონდეს განსხვავებული დამოკიდებულება რაღაც საკითხთან მიმართებაში. Მადლობ. Რადგან მაქვს ასეთი შესაძლებლობა, რომ საზოგადოებას მივმართო ტელეეთერიდან, ძალიან დიდხანს ვფიქრობდი, რაზე შეიძლება და გამეკეთებინა აქცენტი, მაგრამ ბოლოს ასეთი თემა ვარჩიე, რომ საზოგადოებაში არის ერთი ძალიან დიდი პრობლემა, რომ ადამიანებს გვიჭირს გაუგოთ ერთმანეთს. Მივიღოთ ისეთები, როგორებიც არიან. ინგრევა ოჯახები ამ გაუგებრობების გამო, კარგავთ ახლო ნათესავებსაც კი, მეგობრებს. შეიძლება დაკარგვის მიზეზი იყოს უბრალოდ შეცდომა, გადაცდომა, წყენა. Და ვფიქრობ, რომ უკეთესი იქნება, თუ საზოგადოება მიხვდება, რომ არ არსებობს ისეთი ადამიანი, რომელიც არ დაუშვებს შეცდომას. შესაბამისად, უნდა ვისწავლოთ ერთმანეთისათვის პატიება და ადამიანები მივიღოთ ისეთები, როგორებიც არიან. აქედან გამომდინარე, მე მიმართავ მთელ საზოგადოებას, რომ დავაფასოთ ერთმანეთი, გვიყვარდეს ერთმანეთი ისეთები, როგორებიც არიან. ვაპატიოთ შეცდომები, ეს გადაცდომა იქნება წყენა, თუ რა, ეს ჩვეულებრივი ბუნებრივი მოვლენა. უთანხმოება ყველას შორის შეიძლება მოხდეს, რადგან ერთნაირი არავინ არ არის და ყველა არის ინდივიდუალური. ამიტომ საზოგადოებას მინდა მოუწოდო, რომ ჰქონდათ უფრო მეტი სიყვარული ერთმანეთისათვის. ლანა. მე მინდა, რომ სტუდენტებს მიმართო პირველ რიგში და ალბათ სხვა ბევრ პრობლემასთან ერთად ესეც ერთ-ერთი პრობლემაა და ყველაზე მეტად რაც მინდა, რომ ჩემს კურსელებს, არა ჩემს კურსელებს, ანუ უბრალოდ სტუდენტებს ვუთხრა, რომ ქონდეთ საკუთარ თავში იყვნენ დარწმუნებულნი, ქონდეთ თავდაჯერებულობა და
აუცილებლად ყველამ კარგად მოიფიქროს ის, რაც უნდა რომ აკეთოს მომავალში. მე პირადად ორი წელი ვიფიქრე ჩემს პროფესიაზე და მივხვდი რომ ძალიან მნიშვნელოვანი და მტკივნეული იყო უკვეხსენებული აფხაზეთის თემა და ერთ-ერთი მიზეზიც რის გამოც დღეს საერთაშორისო ურთიერთობებზე ვსწავლობ და დიპლომატიის ხაზით მინდა გაგრძელება არის ზუსტად ჩვენი დაკარგული ტერიტორიები, ამიტომ ყველას მოუწოდებ რომ კარგად მოიფიქრეთ რის კეთება გინდათ და პირველ რიგში იყავით დარწმუნებულები საკუთარ თავში, იმიტომ რომ ყველას შეგვიძლია შევცვალოთ ჩვენი ქვეყანა უკეთესობისკენ. ყველაზე დიდი ღირებულება რაც ადამიანს გააჩნია, ეს არის თავისუფლება და ღირსება. თავისუფლება პასუხისმგებლობის გააზრების გარეშე არ არსებობს და წარმოუდგენელია. შესაბამისად, ჩემი ძალიან დიდი თხოვნა იქნება, რომ მე, თქვენ ჩემო მეგობრებო, ყველამ გავაკეთოთ ის, რაც გვევალება, ან ჩვენი წვლილი შევიტანოთ ყველა მიმდინარე პროცესში და მოვიშოროთ ის დაშტამპული აზროვნება, რომ რაღაც არ გამოვიდა და ეს ჩემი ბრალი კი არა, ლიკას ბრალი იყო. ან გიორგის და ასე შემდეგ. უბრალოდ ერთი თხოვნა მექნება, ვიღაცამ შეიძლება იფიქროს, რომ ბანალურია, ან და ეს ახალგაზრდა ცდილობს საკუთარი თავის წარმოჩენას და რაღაც, ნუ წარმოაჩინე, აბარა. უბრალოდ ეს არის ძალიან დიდი გულის ტკივილი და ყველაზე მეტად ქართულ მწერლებს შორის რატომღაც ილია მიყვარს, იმიტომ რომ რეალისტი ვარ მეტნაკლებად, ნუ ცოტა რომანტიკული რაღაცის მახასიათებს და ვიტყოდი ესეთ რაღაცას, რომ ვიცხოვროთ ისე, რომ ჩვენმა თაობებმა არ თქვან მოკვდა ლუარსაბი და მისი არც სიცოცხლით შეჰმატარა მწუთისობელს და არც სიკვდილით დააკლო. მადლობა. აუცილებელია თითოეული სტუდენტისთვის, რომ სწორად წარმართონ საკუთარი მომავალი, რაც იგულისხმება იმაში, რომ კარგად მოიფიქრონ და კარგად აირჩიონ მათი შესაძლო მომავალი პროფესია. და ბუნებრივია პროფესიის არჩევის შემდგომ მაქსიმალურად უნდა დახარჯონ თავიანთი რესურსი იმისთვის, რომ რეალიზდნენ საზოგადოებაში, რეალიზდნენ საკუთარ პროფესიაში, შეძლონ დასაქმდნენ თავის საკუთარი პროფესიით და აბსოლუტურად ყველა დამეთანხმება, რომ როდესაც ადამიანი საქმდება საკუთარი პროფესიით, იმ სამუშაოთი და იმ პროფესიით, რომელიც ძალიან უყვართ, ბუნებრივია ეს სამუშაო პროცესი მათთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი, სახალისო, პოზიტიური და ძალიან კარგი. ამასთან ერთად ძალიან მნიშვნელოვანია, რომ გვიყვარდეს ქართველ ხალხს ერთმანეთი, იყოს ასე ვთქვათ ნაკლები შური, ბოღმა და ასე შემდეგ, რადგან ჩემი ასე ვთქვათ ძალიან ჩემი აზრით სიყვარულს ძალიან ბევრი ასე ვთქვათ პოზიტიური საქმის კეთება შეუძლია. გონი ჩვენ დღევანდელი გადაცემა ერთგვარი დებიუტი მსახურებს ძალიან ცეცხლოვან ტაშს და დავუკრათ ეს ტაში, რომ თელმა მაყურებელმა და საზოგადოებამ გაიგოს, რომ ვართ ძალიან მაგრები და ეს არ იქნება მარტო რაღაც ერთი დღის რუბრიკა და ამას გაგრძელებოთ. და იმედი ხილავეთ და იმედია ვიქნებით სხვა სტუდენტებისთვისაც მისაბაძი მაგალითები და აქვე თუ შეიძლება ვისარგებლებ, რომ მომავალ სტუდენტებს, წლევანდელ აბიტურიენტებს ძალიან დიდ წარმატებებს უსურებ ეროვნულ გამოცდებზე და იმედია აირჩევენ იმ სწორ პროფესიას, რომელიც მათ მთელი გულით უნდათ. 1 2 3. ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ. მართლა აღფრთოვანებული ვარ და მიხარია, რომ აი საფუძველი ჩაეყარა, აუცილებლად გავაგრძელებ მე ამ სახის გადაცემებს, იმიტომ რომ მართლა მნიშვნელოვანია ახალგაზრდების ხმა ჩვენი ქვეყნისთვის. ძალიან გამეხარდება თუ თქვენთან მოვალ კაბინეტში და მე დავჯდები და დაგელოდებით. სხვათაშორის მიყვარს ლოდინი. ერთადერთი ადგილია, მე მგონი ერთადერთი ადამიანი ვარ, ვისაც არ ეშლება ნერვები საცობში. ზივარ და ვარ. ასიგნალებენ არიეთ სად მირბიხარ, ვინ მერე რაო, გაიხედე და დაინახე რომ არ არის მოძრაობა. ასე რომ ჩემგანაც გეტყვით, აი ეს წამიც ეხლა რომ საუბრობ, არის უკვე წარსული. ამიტომ იცხოვრეთ აწმყოთი, არ იდარდოთ და არ ინერვიულოთ. თუ დაუშვათ თქვენ გექნებათ სურვილი, გამძაფრებული და ემოციურები იქნებით, ეს არ აურიოთ დაუშვათ რაღაც ნერვიულობაში. ვერ გააკეთეთ, არ დანებდეთ. ვერ მიაღწიეთ, მიაღწევ. მართლა გულწრფელად მიყვარხართ, იმიტომ რომ ხვალ არავინ არ იცით, სად შევხვდებით ერთმანეთს და გეგულებოდეთ. და ერთი პატარა
რაღაც მინდა გითხრათ. Მიუხედავად იმისა, რომ თქვენ სულ სხვადასხვა პროფესიაში მოხვალთ და სწავლობთ, თუ კი რამე იდეა გექნებათ, თუ კი მე რამე შემიძლია, მოდით და აქავარ. Ძალიან მიხარია, რომ ხართ ჩემს სტუდიაში და მინდა გითხრათ, რომ აი ამ სილამაზეს, აი ამ სიმწვანეს ჩვენ ჩუქნის კომპანია კატლეია, რომელიც ჩვენი გადაცემის მეგობარია და მადლობა მინდა გადაუხადო მათ. მოდით ახლა ტრადიციად უნდა შემოვიღო და პირველი ფოტო გადავიღოთ, დავდგეთ ხოლმე.